მოქალაქეები ამბობენ, რომ COVID ინფიცირების გაზრდილი სტატისტიკის ფონზე მნიშვნელოვანია ყველა იმ ღონისძიების გატარება, რომელიც ვირუსის გავრცელებას ხელს შეუშლის. ჩვენ დავინტერესდით, როგორ ებრძვიან COVID-19 გორის მუნიციპალიტეტში და რა სამუშაოებს ატარებს ადგილობრივი მერია. თუმცა სპეციალისტები გვახსენებენ, რომ ვირუსთან ბრძოლის პროცესში თითოეულ მოქალაქეს მნიშვნელოვანი როლი აკისრია. Გორის მუნიციპალიტეტში COVID ინფიცირებულთა სტატისტიკა ყოველდღიურად იცვლება. Სწორედ ამის გამო ქალაქში ფიქრობენ, რომ ინფექციის გავრცელებას ხელს ხალხმრავალ ადგილსა და დასასვენებელ სკოლებში ჩატარებული სადენსინფექციო სამუშაოები შეუშლის. საერთოდ წესით უმჯობესი იქნება, თუ კი ჩვენ გვაქვს ნამდვილად ასეთი კატასტროფული ეპიციპით სიტუაცია. Нормалური იქნება, თუ კი ჩატარდება სადენსინფექციო საშუალებები, იმიტომ რომ ადამიანები უფრო დაცულები ვიქნებით. სადაც ხალხმრავლობა იქ უნდა ჩატარდეს, თორე ახლა ისე სადღაც რომ მიასხარო ადამიანები არ დადიან, ტყუილი ხარჯვა წამლისა. ისე ალბათ უნდა გაუკეთდეს, იმიტომ რომ ყველა საშიშროება მანდედან მოდის და 1000 ადამიანი ხდება და უნდა გაუკეთდეს. ინფექციის გავრცელებას რომ ხელს სადენსინფექციო სამუშაოები უშლის, ამბობენ გორის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში. დაწესებულების ხელმძღვანელის განცხადებით, იმ ადგილების დამუშავება, სადაც მოქალაქეებს უწევთ გადაადგილება და დასვენება, სუფთა წყლითაც საკმარისია. ჩვეულებრივ წყლით დასუფთავება ქუჩების საკმარისი არის ამ შემთხვევაში და არანაირ სადენსინფექციო საშუალებებს ღია სივრცეში აუცილებლობა სადენსინფექციო საშუალებების გამოყენების არ არის. შედეგი ამ შემთხვევაშიც იქნება კარგი. ქუჩებისა და დასასვენებელი სივრცეების დეზინფექცია, როგორც გორის მუნიციპალიტეტის მერიაში ამბობენ, ვირუსის პრევენციის მიზნით შემუშავებული რეკომენდაციების კვალდაკვალ ხორციელდება. მუნიციპალიტეტის პირველი პირის განცხადებით მსგავსი სამუშაოები არ შეწყვეტილა და მომავალშიც გაგრძელდება. სადენსინფექციო სამუშაოები იცით რომ ქალაქში მთლიანად ჩატარდა სადენსინფექციო სამუშაოები მიმდინარეობს ადმინისტრაციულ შენობებში და ყველა იმ შენობებში რომელიც თქვათ სადენსინფექციო სამუშაოებიდან ჩატარებული იყო ყველგან გაკეთდა ეს ჩვენ არ არის ერთჯერადად არ შემოვიფარგლებით ეს გაგრძელდება და იქნება ბუდმივად სანამ არ დავამარცხებთ აი ამ კორონავირუსს სადენსინფექციო სამუშაოების გარდა კორონავირუსის პრევენციის მიზნით აუცილებელია იმ რეკომენდაციების დაცვა, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს აქვს შემუშავებული. აუცილებელია პირბადის გამოყენება, სადენსინფექციო საშუალებებით ხელების დამუშავება და სოციალური დისტანციის დაცვა.